მადლობთ. უკვე წელიწად ნახევარი გავიდა მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია. ბევრმა ჩვენმა მოქალაქემ თქვენ მოგცათ ხმა იმ იმედით, რომ ეს ქვეყანა იქნებოდა უკეთესი, გაჭირვება იქნებოდა ნაკლები. მაგრამ მე მგონი დღეს უკვე ცხადზე ცხადია, რომ თქვენი დაპირებები ყალბი და სიცრულეზე დამყარებული აღმოჩნდა არა მხოლოდ ეს სფეროებში, როგორც არის ეკონომიკა, როგორც არის გაჭირვებასთან ბრძოლა, როგორც არის დასაქმება თუ პენსიის და ასე შემდეგ, არამედ ადამიანის უფლებებშიც. დღეს უკვე ცხადია, რომ გასულწლებში მომხდარი რამდენიმე დანაშაულით თქვენ უბრალოდ მანიპულირებდით, ვაჭრობდით და იღებდით პოლიტიკურ სარგებელს. დღეს უკვე ცხადია, რომ თქვენთვის ადამიანის უფლებები არის ცარიელი სიტყვები და მეტი არაფერი. ხელისუფლების უზურპაციის მიზნით პასუხისმგებლო გაქცეული ოლიგარქი დაადგა არაუბრალოდ დემოკრატიული წესწყობილების რღვევის, არამედ სისტემური დანაშაულის გზასაც, რომელსაც მოწმეებზე ძალადობა და ყველობაც, რომლისთვისაც ეს ყველაფერი უცხო არ არის. არჩევნების დღეს თქვენ გამოიყენეთ ჩვილი ბავშვის გარდაცვალება და დღემდე ამისთვის ბოდიშიც კი არავის არ მოუხდია. ამ სისტემური დანაშაულის მსხვერპლი, რომელსაც ხელმძღვანელობს ოლიგარქის ყურმოჭლილი მონა და ბანდიტური დაჯგუფების ლიდერი ყაჩაღი ფარცხალაძე, რომელიც ფაქტიურად ასრულებს მთავარი პროკურორის მოვალეობას, ხდებიან არამხოლოდ უბრალო მოქალაქეები, არამედ პარლამენტის წევრებიც. სულ რამდენიმე დღის წინ ამ სისტემური დანაშაულის მსხვერპლი გახდა ყოფილი ოფიცერი, პატრიოტი, რომელსაც არაერთ ბრძოლაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული საქართველოს თავისუფლებისთვის, მაგალითად 2007 წელს კოდორის სპეცოპერაციაში, შალვა თათუხაშვილი. თათუხაშვილმა ასევე 2008 წელს მიიღო უმძიმესი კონტუზია. თქვენ იმ ხალხს, ვინც შალვას ებრძოდა, გმირებად რასხავთ, ხოლო საქართველოს თავისუფლებისთვის მებრძოლ გმირებს, მაგალითად სხვა ოფიცერს, რომ აშამათავას, ან ციხეში სვავთ, ან კლავთ. ის ფაქტი, რომ ის ორი პროკურორი, რომელიც თავად შალვამ დაასახელა სიკვდილამდე, არც კი დაგიკითხავთ, რომ მათ წინააღმდეგ საქმეც კი არ აღსგულა, კიდევ უფრო აძლიერებს ლეგიტიმურ ეჭვებს. ის, რომ ნუგზარ ციკლაურზე თავდასხმა და მისი გადაცემის მცდელობა არის ორგანიზებული სწორედ ფარცხალაძის მიერ, რომელიც დღესაც ხელმძღვანელობს პროკურატურას, ჩემში პირადად ეჭვს არ იწვევს. ნუგზარ ციკლაური არის თქვენი კოლაბორაციონისტული მისწრაფებების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მამხილებელი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით ის, რომ არცერთი თქვენთაგანი მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც ყაჩაღი ფარცხალაძე ფორმალურად აღარ ეკავებს მთავარი პროკურორის თანამდებობას, ეჭქვეშაც არ აყენებს ჩვენს მტკიცებას, რომ ეს ადამიანი ფაქტიური მთავარი პროკურორია. ეჭქვეშაც არ აყენებს ჩვენს მტკიცებას, რომ და ჩვენ ფოტოზეც გვაქვს აღმეჩნილი, რომ ის სარგებლობს სახელმწიფო დაცვით და ხელმძღვანელობს ამ მნიშვნელოვან სახელმწიფო ინსტიტუტს. ბატონებო, საკმარისი არ არის მხოლოდ იმის თქმა, რომ ნატო გინდათ და ევროკავშირი გინდათ. თქვენი სიტყვა და საქმე ძალიან სერიოზულად განსხვავდება ერთმანეთისგან. საკმარისი არ არის რაღაც სარიელი რეზოლუციების მიღება, როცა საქმით მხარს არ უჭერთ სანქციებს, რაც ცივილიზებული სამყაროს მთავარი მოთხოვნა არის, მთავარი ბერკეტი არის რუსეთზე ზემოქმედების, რითაც საქართველოს აქრობს საერთაშორისო დღის წესრიგიდან და მეტიც. მე სხვადასხვაში დამინტერესდი და გავარკვიე, რომ არა თუ კრიზისის განმავლობაში უკრაინაში, არამედ თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან არც ერთი მინისტრი პასუხისმგებლობა გაქცეული ოლიგარქის, რომელიც თავისი მოგხსენებათ ეგზოტიკური აკვარიუმის დამდიდრებით არის ძირითადად დაკავებული, არც ერთი მინისტრი ფიზიკურათაც კი არ ყოფილა უკრაინაში. იყო მხოლოდ საგარეო მინისტრი, ისიც მრავალმხრივი ღონისძიების გამო. ორმხრივი ვიზიტი საერთოდ არ შემდგარა. როგორც აბრაამ ლინკოლნმა აღნიშნა, შესაძლებელია ბევრი ხალხი მოატყუო ცოტა დროით, ცოტა ხალხი დიდი დროით, მაგრამ ყველას ყოველთვის ვერ მოატყუოთ. დიდი მადლობა.